მოგესალმებით მეგობრებო. მე გათენდა ერთი უქმე დღე კიდევ. კვირა. და მივეშურებით ოფ-როუდზე ჩვენი კლუბის წევრები, ესეც შიდა გასვლაა, საჯარო გასვლა არ არის. და გვინდა რომ წავიდეთ კონდიდან შევიდეთ და ავიდეთ სალომეს მთაზე და მერე გადავიდეთ მანგლისში. მაგრამ აი ეს მაგრამ რო არ ეს სიტყვა რო არ არსებობდეს მსოფლიოს რა ეშველება და მაგრამ ხალხი შეიკრიბა გასიტასთან. და ეხლა დამირეკეს დროზე მოდი ხაშლემაც ხელდებაო და იქ ეხლა ხაშლემა დამწვადი და ამბები რომ ჭამოთ და წავიდეთო რა და ეგ ამბები რო დატრიალდება იქიდან ვინმე სადმე წამომსვლელია არ ვიცი. ნახოთ ეს ჭამას მას სადამდე გაგრძელდება და რა იქნება და როგორ იქნება. იმედი მაქვს წავალთ ოფ-როუდზე. ამინდი ხელს გვიწყობს, კაი დამბალია მიწა, კაი სატარახო, კაი აღმართებია იქით კონიდან სალომეზე. ნახოთ, თუ წავედით ხო შემოგთავაზებთ ვიდეო. თუ არა და ეს წამჩანაწეს დავდებ და ეგ არია. არაფერზე დარგო და ასეთია ეს ცხოვრება შენდებო. მე პატარა კაცი ვარ და პატარა ჯიგიტ და დიდი გონა. დავიჭირე. გადაღებულია. დინით ვეღარ ამ ნაპირზე ამოგვიტანეს ჭანრის ბარტყი ძმაო და შენ არ გავაგებ. შენ შეგინახე. ეს ბარტყია? ხო, მე ჭანარია. შენ ბარტყი არ გინახა. შენ თუ ბარტყი განახი ყავე. აი ძმაო, ჩემმა ძმაკაცმა, ნახე რა დამახვედრა. აღიყვანა, აღი. ყველამ დავლიეთ. ყველამ დავლიეთ. ყველამ ეს ჩვენი შიბაქია. არა დავლიეთ. ბავშვისას ვწვავდა ეხა, შენსას ვერ დავ. აი სულ დავლიეთ. ოპა! ოპ, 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 აღვიდა უარო! მოდი ვახლა. გაიხარე ბეჯო. წავიდა. რატომ რა გავიტანე კაი. ვერ დაინახე? ტელეფონი რო ჩამოეკიდე 6.5. ტელეფონს არ აღვიშავ. ჯერ ფეხი შეჩემატონე. ბეჯო მოდი ახლა მოდი. სად წახვედი მოდი ახლა. აი კამერა გვიღებს? რო იცოდე, კამერა არა, iPhone-ი გიღებს რა. ხო, შენ ჩათლახვ რომ ეძახი, აი იმას გვიღებს. მე სიყვარულით ჩემი ძუძუები გლოცავენ სულ. აი მე რაც არ უნდა გაგინო, სად იყავი აქამდე, სად იყავი? 6 ივლისი კვირა დღე მივემართებით მანგლისისკენ სალომეს მთით, ხომ? რამე ხო არ მეშლება? არ ვიცი. შეკრების ადგილია გასიდასთან ფანჩატური. ყველა ნაბახუსევია კი ბატონი. მაშინ აქედან რომ დავიძრებით დაგირეკავთ. იქით არ ვცხოვრობ. არა. ქუჩაზე ვცხოვრობ ბოლოში, იქ მთის მაღალი. ქერჩის ქუჩაზე ბოლოში. ოკეი. აი. აი, მეგობრებო. დავაი დროებით. გონანას ველაპარაკე. მე მგონი. სხვა სხვა რა უშ ველაპარაკი. მე მგონი ნანას ველაპარაკი არ ვიცი. აი, ოფროუდერიც ასეთი უნდა. ბიჭო, ახლა მანქანაზე როგორ ამოვიდე? აჰა, ბალიში არის. ბალიშს დამithმობ? კი. დამithმობ ესე იგი. ხო. კაი ბიჭი ხარ. მე ვთანხმდით? კი. რა არტყი ხელი? დღეს ისეთი ამინდია, ტალახებში მივდივართ უეჭველი, ხო? თოვლში. სად? თოვლში. რა მოიგონე? თოვლი სადაა ბიჭო ეს? ხელა მანქანა ყავს, ბეჟო. ორივე ერთმანე. ჩვენ მანქანა იქ დატოვე? ხო. გასიტას ცოლმა წამომიყვანა. შენ მანქანა დატოვე და იქ ზოგიერთებმა გასაღებები დატოვეს, რო იცოდე. არ დავასახელებ რისი. მივხვდი. წავედით. დღეს ჩემი შტურმანი ხარ თუ შენი მანქანით მოდიხარ? არა, ჩემი მანქანით არ მოვდივარ. არ მოდიხარ შენი? არა. ნაბახუსები მაწუხებს და მეზარება საჯისთან. აბა შენ მკითხე ეხლა მე როგორ ვარ? შეგეცვლები. ხათრით დავდივარ. შეგეცვლები ხოლმე მე. მანქანას დავყავარ მე მგონი, მეტი არ დამყავს მან. ხო, მოვედით. ეხლა ხაშლამის წვენს დაგვისხავენ უფასოდ. ეს შეგვხვდნენ რომ უფასოაო. ნახე, ნახე, გუროს ნახე, ზედ ფანჩატურთან მიუყენებია მანქანა. მოდი ხარ კი? არა ძმაო. ვერა. რატო? გული გამიცვერდება. რა დალია. არა. აბა პახმელი აღარ ვიციო. 75 ჭიქა რაღაც. სამი ჭიქა როგორც შენ თქვი და მოიხოდე. ა ლევანის ხომ მოდი? ა ლევანის მანქანა მიმყავს ხოლმე და იყვანე. ლუთებს უგებ? მოდი ხო არ ტალახა ხოდით რომ მარტო ტალახში წინაზე ეშვით სიამის თოლზე და ვაფშე მართლა მოგიკატა. დაგიკიდებ ანხებულ ჭრილობებს. აუ არ მოდიან ესენი. არაპირებენ. აი ბეჟოები რას ცისფერი ერთი თევზს ვუყავ. ნუზე და ერთი გამჩენი. ვინც აიაროს, კაი თვალით შემოქმედოს, ყველას გაუმარჯოს. გაუმარჯოს. ნიორი რას კაია. აუ ნიორი. ნიორი ტყეში არავის ვერ გამჩნიეს ნიორის სუნი. წაიღეთ ნიორი რო არ მოტანილი პარკით გაიგე? რომოში ამას მეტი არაფერი არ ეკავა. არ შევწუხდები. ნიორი მე და ნიორი ისე მიყვარს, რომ შენზე არც ჯერ მეტ შევჭამ. თანამშრომელი. დამანებე თავი არ მინდა, მაინც არ. უფ, ისე კი კარგად გამოიყურება. აა ესეც არის, აი სიღულოს რო წაიღეთ, სამღერია. რა გინდა კაცო? მაგა არის რაღაცა ოფში გვიშვებს. არა, გიო. რამდენი ხუთზე არის? 1-4 საათი აქედან მარტო რკონამდე. აა, ეხლა კარგი რა. სალომემდე გვინდა 4 საათი. ბავშვი ბავშვი. ახმეტელის მეტოს რომ დამწებოდა მამასთან დამტოვეო და ხო არ დავარეკიო. ახმეტელის მეტროსთან ჩამოვსვათ და თავის არის და შენ ნიორი აი მაშინ. დაუჯერე. აი იდეა გამოიშლო. გაიგე გურო? იდეა იდეა გამოიშლო, მე ხო არ დავიტოვო ბავშვი. რა? ნანა ბოტები წამოიღე? ეგ არ არის ბოტები, არ გეყოფა. ბოტები დიმასთან იღება იქ. აქამდე მაინც დიმასთან არის. ბოტები არ არის, აბა რა. აქამდე მაინც. აა. შენ კიდე ჯალოს ჭამა მოგიწევს ისე ესე რა იცი ეს მანქანას არ დაჭირდება. მეჩატნები რაღაცები ჯალოები, მალოები, აბა მე რულზე ვარ. წავედით. აბა გზაც დავილოცოთ კიდე. აი ესე გვაცილებს გასიტა. მიდი, კაი დუეტია. სილამაზეც ხერით როდი გაცდება ნარვი ნუ გაქვს საუდი არ დამცდება. აი ხა აი ესეთი ტკბილი ჰანგების მერე მშვიდობით ვივლით, აბა რა იქნება. წამო რა. წამო, ჩემ მანქანაში დაჯექი, წამო. ჩემ მანქანა ვერ გახარ. წამო ძმო, რას გაფიცი. სალომეზე ვერ წამოვალ რა. წავედით. გასი? წავედით. გასი? ჩემ და გასაკვირად მართლა მივდივართ ოფროუდზე, თურმე. გადაწყვიტე რომ მოდიხარ? შენ როგორ მიგატოვა ჩემო ძმაო თორე. აი ეხლავე გადავჯდებოდი ჩემ მანქანაში. ოპა, წავედით. ნუ კიდე ვაფშე დიმასთან დაუტოვოთ იქ და არც. ბავშვი დაუტოვოთ დიმას. ხო, მაგრამ სახე უნდა დამეფიქსირებინა, სახე. ბავშვი რო დავტოვოთ ძმების სიწოდეა. ჩემი აზრით. ბეჯო, მაშინებენ თუ რაში ახლა? მამუკამ ეგეთები არ იცის. აი კაცია ყველაფერს გაუგრე. მეშინია! შემოვედით ნიკორაში. ეს კონსულტანტ დახლებს ალაგებთ? თქვენ უკაცრავად. დაბალი ვარ, ვერ ვცდები სხვანაირად. სპეციალურად არის მაგრამ ეგ დაბალი ხარ. ჩემთვის არის დადებითი. ლაშა გაფუჭებს შენ, ხო? ხო. ლაშა გაფუჭებს შენ. ხო დალიეო, ხო? შეხედე რა შემომთავაზა და არა როგორ უნდა უთხრა. არა, უნდა ვისწავლო არას თქმა. მა რა თუ მა არ დავლე თუ არა, მე სხვანაირად ვერ ვივლიდი, რო იცოდე, ერთმა გოგომ გადამაგდო. ხო. ეს საწესთან უნდა მჯდარიყო რა. ხო. ვინ ერთმა გოგომ? ჰა? ყველა გადამაგდო იმ გოგომ და მიწევს აი ესე წვალებით. როგორც მანქანა ჭირდება საწვავი, ისე მე მჭირდება საწვავი. მე რომელმა გადაგაგდო არ დაასახელე? იცის ხო? მე? აჰა, მიხვდებაო თვითონ. შინაც გადამაგდო. დაჟე გვიშინათ. ნანა, რო იცოდე, ბოტები დევს შენი სავარძლის უკან. შენთვის კი. მე მაცვია. არა, ეგენი არ გამოგადგება. არა? არა. რა გითხარი, მუხლზე ვითვლო. ეგეთ ადგილზე მივდივართ და რა ვქნა. მზად ვარ ბეჯო. ბოტები უნდა ავიღოთ. აქ იღება სადღაც. როდის გადავალ უკან და ბალის როდის ამოვიდებ, ვაჩეს ბალიც კაცმა არ იცის. არა, ხო შეიძლება მოდი. მე გონა მეხუმრებოდი. აი სად გავჩერდით, ნახე ბოტები უნდა ვიყიდოთ. რა ზომა გაქვს ფეხი? 18. 18. ხო გაქვს ქეთო ბოტები? ქეთოს არ ცვია. შეხედე ფეხზე. აა ეგ მოკლეა. არ გამოგადგება. არ გამოგადგება. ის იცი როგორ უნდა გიყიდო? წელამდე. აი წელამდე რო, წელამდე. პატიაშკებით რო იმე. ეგეთი დაგჭირდება, დამიჯერო. ვაიმე ბეჟო. დამიჯერო, დამიჯერო. სად მიყავარ? შენ დიმასთან ვარ სტუმრად ხო და რაღაცა. დიმასთან ვარ სტუმრად. არა ძმა მაქვს. ბოტები, მე მინდა როგორი ბოტები, იცი, ერთმა გოგონამ მთხოვა. აი აქ რო წელამდე, პატიაშკებით რო, აი აქ რო ამოდის ესე. რიბაკების რო? ხო. ეგეთი არა. აი ვეტყვი რომ გიყიდოთ ხო. აი კავთის ხევში ვართ, გზაზე სამაშველო მოგვიწია. ჩავარდნილია მაშინა. აჰა, ბუა ეხა ცდილობს რომ გაიყვანოს ბუქსირით. ეს არის კავთისხევის ცენტრი. აბა ორმო. ჩემი დედულეთის ცენტრი და ძალიან მაგარი სოფელი, აი აბა ორმო. რომ მიყვარს ძალიან მაგრად. ეგ არის ამოსულია. მოკლედ ვჩერდებით საბურავების დასაშვებად. ნანა 05-ზე დაუშვი, 05-ზე მზად ვარ არა, წავედით დავუშვით. 05-ზე ჩამოწიე. დავუშვით. ასწავლი ხო? არ იცი? არ ვიცი. კაი. ეხა დავუშვებ პირველად. კაი. და შენ იქნები ჩემი მასწავლებელი. წავედით. კარგი. როგორი აქტიური შტურმანია, ხედავ? ხო ის დავუშვი. დავუშვით. ვისწავლე ბეჟო, დავუშვებ. ძალიან აქტიური შტურმანი ხარ. ხედავ? შტურმანი შენ არ ვარგოდაო და სხვაგან გარბოდაო. აი მოგეხმარები ეხა. აჰა, მიდი აბა. ეხა ჩემს მანქანასაც მივხვდი. ვაფშე არ დაგიცი რა აქ? არა. ორი საბურავი დაგრჩა. შემდეგი, რა პრობლემაა? აბა ნახე ეხა. ვაიმე, ბეჟო, ნამეტანი მომივიდა მგონი. არა უშავს, დანარჩენებსაც ჩამოვწევთ ან დავუმატებთ. 05? ძალიან მომივიდა. 05 048 არა უშავს. მყავს მამუკა. ოთხივე თვალს ორი კრუგი დაარტყა თან. აბა ეხლა როგორ დაბერავს? ორი კრუგი. ო, დაბერვა რთული თემაა? არა. რავი. მე ისე დღეში ვიქნები, დასაბერი დრო რო დადგება, მართლა შენი დასაბერი იქნება და ასე რომ. ხო და აი იქით ცოტა მეტი წნევა ჩამოეწია და მერე ნანამ დაარტყა კიდე ერთი კრუგი ყველა საბურავს რო დაეყენებინა იგივე წნევაზე, ანუ 05-ზე ვართ ჩვენ. ხო. კი. აბა რაო, დავილოცოთო, რას იძახი? ხო, აბა. ხო, აბა რა უნდა ვქნათ, აბა რა. დიდი მადლობა შტურმანო. ლევანი აღარ. ეს იყო აგერ პეჟო. რა არის ეს? კი არა, სად იპოვე? არ ვიცი. დღეს დილით რო ჩავჯექი ფეხებთან ეგდო, არ ვიცი. წნევ თუ იპოვიდი, არა, შენთან არა. სხვა ის ერთი ორი ბოთლი არაყის იქნება ქვეშ სიდინიებში. არაყი უეჭველი იქნება, ვისკიც, მაგრამ. მოვიდა და ნაოფროუდალია უკვე. სად იყავი? სადაც ვარ მანქანა? მოკლემზე ამომიყვანა. ანუ თქვენ უკვე იოფროუდეთ. კი ბატონო. რამაზის იცნობთ მე მგონი ჩემთან ერთად არის ბევრჯერ. ხო და ეხა დააწექით შენ და შენი ქმარი მანგლისში. და მანგლისში. რატო მანგლიშია? ხო და რატომაც ვერ ამაგდო დილით? მოახტი ეხა შენ ცოცხი ხო გაქვს მან? ცოცხი. მოახტი ეხა შენ ცოცხს და მიდი მანგლისში. გადმოვალთ მალე. აჰა. მალე. აი მალე რო გადმოხვალთ მაგაზე ცოტა მეცინება. შენ გაშინებენ ნანა, ნუ ნინა ისედაც გეშინე. მეშინია. აჰა, რისი გამგრძელებლები ვართ ეხა ჩვენ? უკან რა არის? მანქანა. ჩამოვუქროლებ ჩემ საქართველოს მივარ იქ სადაც უფლის სახლია სული დღე და ღმერთს ჩემ ვაღადებ მომადლე ჩემზე ის რაც აკლია. ეგა. გავა ხარ. ტაში ხალხო, ტაში რატო არავინ არ ტაშ, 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 ტაშ. კაცმა იწვალა იმღერა, ეს რა ხელა ვახარაშებო. აბა? აჰა, ნახოთ. როგორ მასწავლე? მიდი. ჩავდგით და ჰოპ! ხო მარტივია. მაგარი. წავედით. არ მარტივია. გასაღები სად არის? დედა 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 დადა ოი ხო. დედა და ბავში რო იჯდა მანქანაში ამომიღია გასაღები. კეთს ვეკითხები, შენი სისხლი არ ყივის თქო? მამის დედულეთია, ხო? გახლავს, გახლავს. მერე? წუყივლებს ცოტა ესე. წინ მიდის ლაშა. მამუკა. მოყვება პეჟო, უკან არის ყუათი. რა მაგარი კოტეჯია ნახე სად არის. ამოდი აქ და ჩარჩი. აბა. დიდი ხანია იქ არაფერი არ მაგრამ ისე არის. აბა ერთმა აქაურმა კაცმა გული გაგვიხეთე, გასიტაშვილია გვარად. ვერ ახვალო. რას ვერ ახვალო კაცო, კარგია. ეს არის ყველგან წავედი. წავედი. წავედით. დაიძარი გურუ. თემო გაყევი კოტეს თემო. თემო წამოყვევი ჩვენ. ლაშა დაიძარი ლაშა. დავლაგდით. მე ვიქნები ჩამკეტი მამუ. პეჟოა ჩამკეტი, ჩვენ მივდივართ წინ. დროს როგორც კი გავცდებით, იწყება ჩვენი გართობა. იწყება გართობაო, ნანა. გავერთეთ. მე იხვები ბიჭებო. და ჩავიფიქრეთ, ვინც პირველად არისო და ეხა ჩავიფიქრებ. მე პირველად ეხა ფიქრობ თუ ჩაიფიქრებ? ფიქრობ. აა, მე ფიქრობ. პირველად ვარ. შენც ჩაიფიქრე. ერთი იძულებითი ხაშლა მაქვს კიდაღა მავიკიდეთ მეგობრებო. თქვენ რო გეწეოდით რომ მოვფრინავდი, ნახირი გადაიჭრა წინ და გადავრჩით. რა ტორმოზი ხო? არა, ტორმოზ აზრი არ ქონდა მანევრით გავძველი ძროხებს შორის. ხაშლამა აგვცდა. რა ლამაზია. შუშა? ხო. აი ხა ეგ რო აწეული არ ქონოდა. აი სახე მექნებოდა ასე დახატული. ხატია, შენ სახეზე იქნებოდა დახატული. ასე რომ გაითვალისწინე, ჩვენთვის საკმაოდ ჩაწერი ყურავი. ღმერთს თურმე კარგის განსაცდელია, ჩვენთვის სიმღერა უსწავლელია. მე გადავიღო ბეჟო. შენ შემდეგ ჩემთან ეგ სულ ერთია. აბა რას აკეთებ? ამის გარეშე შეუძლებელია რა ვქნა. ისეთ საშიშ ამბავში მე გყავარ ბეჟო. მე არა, მე ჩვენ ბოლოები ვართ. პუროს მივყავართ, პირველი ეგ არის. მივყავართ. ჩვენს მოგზაურობას გაუმარჯოს. გაუმარჯოს. ხო ვიყუდო, ხო? აბა რა. ეს ერთი ბოთლი შემოგვეცალა გზადაგზა. რომანტიულ მოგზაურობაში უჭიქოდაც მოსულა. ხო და დიდი ხო ბოთლი დიდი ჩანს თორე ეს არის რა ქვია. ლიტრიანი კი არ არის, ორასიანი. პროსტა დიდი ჩანს. რა არის ეს ბიჭო? ტანკი. ცელქი მოდის. ადე მიდიხარ, სად? რა იყო? ძალიან ცელქი ხარ რა. ვერა ვარ უბლოკო? ჯერ სად ვარ, ხო? ეს ლაითია. არა, ვარაზის ხევზე ვარ. ვარაზის ხევზე ვარ. ეხლა ვართ ვარაზის. შენ ამბობ, რომ ამაზე უფრო საშიში ამბები მელოდება? დაგასპოილერო? მე გადავიღებ. ორივეს ვითავსე. ორივეს ვითავსე? ამოვედით. ბალაშოც. მოვიკითხო? ამოვა. გეტყვი ლაშას რომ სადაც გაუჭირდებაო, ამოვა თუ არა გეტყვიო და იქ მგონი მეც მოსაკითხი ვიქნები მზივარ კიდე თუ არა შენს მანქანაში. შეიძლება გაიქცე? ჯერ მგონი მე მომიკითხო ჯობია და მერე არა, შეიძლება გაიქცე? გადავხდე შეიძლება. და ტყეში სად მიდიხარ მერე? აქ დაგელოდებით უკანა გზაზე ჩაგიჭირებ. არ მოვდივართ უკანა გზაზე, მანგლისში ჩავდივარ. გაითვალისწინე. ყველა ვარიანტში გასავლელი გადახდომის წინ გაითვალისწინე, ხო? ყველა ვარიანტში გასავლელი მაქვს, ხო? კი. ჩემი გასავლელია. წავედი მე. შეგვეშალა მოგვივიდა პირველია დღეს. და რამდენი იქნება კიდევ ვნახოთ. რაც შენ ნერვიულობს სასწაულად. განსაკუთრებით. ძალიან ნერვიულობს ბავშვი, ხო. და ესე იგი, აქ როგორ არის, იცი? აქეთ წახვალ. არა, არ ვიტყვი, კაი. მერე? ყველგან ერთ ზემო უკან მიდი შენ და ესენი ზემოთ უნდა გავუშვათ და ჩვენც გავყვებით მერე. აღარ ვიტყვი. და მოგილოცო, ნანა, იწყება. მადლობა, მადლობა. იწყება რაღაც კარგი აღმართები იწყება. იმედია კაი ჩაჟიებული იქნება მიწა. რომ ცოტა უფრო რთულად ავიდეთ. აი ამას გეუბნებოდი გეტყვი როცა გართობდებაო? არა, ჯერ არა. მიხვდები შენ. ძალიან სიმღერის ხასიათზე ვარ. ბოლომდე ესე ვიქნებით დამიჯერე. იმედი მაქვს. ფორდი გადადის. ბეჟო, ეს შენთვის ეხა კანფეტია ძმაო, ვიცი. რა სიტყვა? შენთვის ყველაფერია. ა ბეჟო, რა სიტყვა? რა? ეს შენთვის კანფეტია. არა, ჩემთვის რა, ყველასთვის ეგრეა. არა, მე შენ რა გიჟიც ხარ, კევეცი და ეს შენთვის ვაფშე არ ვარ გიჟი. ვაფშე აღარ ვნერვიულობ. ფსიხო მაქვს და ყველაფერი რა ვიცი. ვაფშე აღარ ვნერვიულობ რა, ეს შენთვის არის ძალიან ვარადისხეული რა. არა, ყველასთვის ეგრეა დამიჯერე, არაფერი არ არის. შუშა ამოწიეთ თორე გაგილაწუნებს. გამილაწუნებს სიფათში. საიცავი ვარ. მარცხნივ. რატო? რა არ მომაჩინო ხრამში. ჯერ სიცოცხლე მინდა. ჯერ ძალიან ბევრი რამე მაქვს წინ ბეჟო. ნუ გეშინია. ეს სად გავყავი თავი რა მინდოდა. დამეჯერებინა გასიტასთვის. ეგ ყველა ყველაფერს აქვს თავისი წესი. ხო. ჩვენ ხო წესებს არ ვემორჩილებით ბეჟო. ეხა შენ არ მითხრა რომ წესებს ემორჩილები, ისე დადიხარ. რაღაც წესებს ვემორჩილები, ხო, აუცილებლად. რაღაც მომენტში არ ვემორჩილები და ეგრეც უნდა იყოს. თავი მივარტყი. ეგრეც უნდა იყოს, მაგრამ ძირითად წესებს უნდა და ანუ უსაფრთხოების წესებს ჯობია დაემორჩილო. ნუ იშვიათად დაარღვიო, იშვიათად. ოღონდ უნდა დაარღვიო იმ შემთხვევაში თუ გიწევს. აუცილებლობა თუ მოითხოვს. აჰა. მარტო მაგიტო უნდა დაარღვიო, თუ არა, გარკვეული რაღაც წესები და რაღაცები არსებობს ტყეშიც. შენ წარმოიდგინე. აი ახლა აი ამ ხელა მუხლამდე ტალახში რა წესი არსებობს მითხარ? ორი ხელი უნდა გეკიდოს საჭეზე. აჰა, ოკეი. და უნდა იყო ყურადღება. მე გზადაგზავ მეცადინეობ თან, ხო? მოდივართ, მოდივართ. მამუკა უკან მე რომ მოვდივარ, ესე იგი მამუკა ურიჩველი მოდის. იწყება აღმართები. ტალახიანი აღმართები. ბეჟო, რამე პრინციპი თუ აქვს, რამე პრინციპი, ოპა, რამე პრინციპი თუ აქვს, აი ესეთ ტალახში როგორ გაიარო. ბოლო ხედავ ეხლა რომ სრიანობს. ნახე რა ხელა აღმართია თან. ყველა ზოგადად ყველა დაფრთხილებას თავისი ნიუანსები აქვს ესეთი, როგორ გითხრა. ნახე რა მარტივად ამოხვედი. უნდა ჩააგდო რომელიმე სიჩქარეში რო არ გადაგირთოს მანქანა. ო რა შვებიტო. აი მე მეშინია. ხო, ნუ. დედა ბეჟო. დეთი არ უნდა ამოხვიდე ამ დროს, იმიტომ შეიძლება გადაგირთოს და ძალა დაგაკარგინოს ძალაც და დროც, ის წამი ძალიან ბევრს. ეხლა რომელ სიჩქარეში იყავი შენ? მეორეში. ტიპტრონიკით მოძრაობ ახლა შენ? ხო, აუცილებლად. მოძრაობდი. ეხა გადართე ისევ გადართე. აუცილებლად მაგ დროს, აუცილებლად უნდა ჩააგდო იმ სიჩქარეში, რომელიც ოპტიმალურია იმ მანქანისთვის. ყველა მანქანას თავისი დადაბლება აქვს. განსხვავებულებია რა, გააჩნია როგორ ყავს მომზადებული რა. ხო და მე პირველი არ მჭირდება ხოლმე ამ შემთხვევაში, მეორეთი ავდივარ ყველა. ჯგუფების აქ შემთხვევაში, ისე რომ მეორე, მესამე, ჩვენ შემთხვევაში გვჭირდება ხოლმე მეორე, მესამე. ნებისმიერ ანომალია. მით უმეტეს სადაც მით უმეტეს სადაც ბრუნი გჭირდება, ანუ დიდი აღმართია და ტალახია და საბურავმა უნდა დაატრიალო სწრაფად. მანდ მით უმეტეს და ეხმარო აუცილებლად იწვევ. ეხა ესეთ დიდი ქვა რო შენ ეხა გვერდს აუღდი, რა თქმა უნდა, იმან გადაიღე. შუაში გავატარე. ხო. ვაიმე, მაგრამ აქეთაც რო ქვა იყო. იქ გადავგირავ. გლოვოა თუ ვოლტია? რა ვიცი, უკვე და მოვიდა. ძმობა. დასტავკა სახელად ძმობა. შენ შემოგევლე. დაუტოვებ, დაუტოვებ. ძალიან ცივი არ არის ეხლა რა უბრალოდ. კი, მინდა. ხიზელი თვალით რანაირად ვიჯღია მის მანქანაში. რატო რა გინდა, რას მორჩი? აგერ ბავშვი მშვენივრად ნერვიულობს ეგერ, რა გინდა, ვერ გავიგე. ყველაზე აი, მაშა. ყველაზე მშვიდად ეგ არის. ჩემთვის ცოტა. აი მეორე მეორე და რა სწრაფი დასტავკა. დასტავკა ძმობა, ესეთი სწრაფია. გენაცვალე. მომენტში გაგიხსნა მეშა. გავხსნი მე. ა კიდე გინდა გაიწუწო? კაი. მე მგონია რომ ის იყო ძალიან. ასე. აი ბავშვმა მოგვაწოდა. რას მაიმუნობთ მაგ პივითო და ეგრე წავედით, ჩამოვიდით. ორი ბოთლი ცვა, ორი ბანკი ცვაო? ხიზელი თვალით რთულია ამის. ერთი არ ყოფნის და ორი ცვავ. არა, ისეთ ამბავში ვარ, ორი კი არა, სამსაც დავლევ და ოთხსაც ეხა. წავიდა. დავიწყეთ. ამ კლდეზე არ უნდა მიგვაგდოს, ქვაზე არ უნდა მიგვაგდოს. აქ წინილი ხარ საკაიფოდ. გავცდით. კი. თან რო არ დამექცეს. თან ოფლი მოხდის შიში. არა. არაფერი არა. ო, ბეჟო, აი! აა, შიგ ლუჩი. გაგიჩე რომ გამოიცვლი? არ დამომიღია. დაევიყო ლუდი რავი. წავედი. შამპანურს რო გახსნი. შამპანური გავხსნი. არა, არ ჩანდა ეგეთი გზა ვაფშე არ ჩანდა და რა ვიცი. ცოტა ესენი რო დავიჭირე, ნახე რა გითხარი პირველი. ამით თუ ვიბანავე, არ გაგიკვირდეს თქო და ასე ამიხდეს ყველაფერი. თავი დაგრჩა. გადავივლე. თავი დაგრჩა დასაბამი. ვიცები გადავივლე, სულ ლუდიანი ვარ. გუბეში ვზივარ. და აქაც იგივეა, ნანა. რავი, ხო წამდით გალიაში? მარჯვნივ წახვალ, მარცხნივ წახვალ, ერთი და იგივეა. ხო. შენი აზრით საით? ის მარჯვნივ წავიდა. ყველაზე რთული გზა ეს ყოფილა და წავედით. აი მივცე ნელებ და დავიდე. ჰა? აგე? აგე სად გამოძვრა? მამუკა არ გინდა შენ ამ რთული კალე ეს ამოვლა? რავი, მაგ ვერ დადის ვერაფერი რა, რაღაცა გამოიარო, რავი. ნახე აბა სად ვერ ამოხვალ მე მგონი. ასე გაივლიან აქ გავჩერდე. გათხრიდია შუაში. ძალიან აღარ მაგ ბიჭო. ძალიან. და უნდა გაყრა. ბიჭო, რას რაღაცა? ვა, გაჩერდა მაგას ხედავ. მერა უკან. არა გავერტი, ძალიან მაღალია. მიაუ. ძე როგორ გაიჭედა? ამხელა მანქანა ყავდა. როგორ გაიჭედა? აი ხიდებზე ზის და ეგრე გაიჭედა. მამაცი უთხრა რა. ხიდებზე ზიხარ და მაგიტო ვერ გადადიხარ. აა, სწავლა ჭკუა. ნუ აწვალებ გურო, მასაკე ჩაგიბო. გაიჭედა, ვეღარ წინ მიდის, ვეღარც უკან. რა? ბიჟო. მოხვედი. გასწორე! იქით, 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 იქით. ვერი. ვერი ხო? მე მგონი ვერი. დაგავიწყდა ხო შუშის აწევა? დედა შუათით. ვაჯე ერთ წუთი. გამოვიწყდა და წელშიც კი ტალახი მაქვს ჩაცვენილი. რაო ლაშა? ჩასაბმელია. ვიცი რა ჩასაბმელია. საბურავი ტრიალებდა რომ არ ჩავეხვიე მაგიტო. აუ, აქ რა ხდება? ბიჭო, რო ვცადო ვერ ამოვალ? მამუ! აზრი არა. რო ვცადო მე ვერ ამოვალ ცოტა მეტი გაზით? აი კარი დასრულებით ნახევარი მეტრი. აზრი არა აქვს? ამორიცხულია ვერ. კაი. კაი. მაშინ გავთიშე ბლოკები. ეს წელიდან ამოიღე? წელიდან ამოვიღე ეს? პროსტ შეხედე პროსტა. გურო საიდანაც დგას? ხო. მანდედან ჩაჭერილი გაზით შეიძლება რომ ახლა. ბაზარი არ არის. ნანა ჩააბავს. ოპა, ნელა, ნელა, ოპ, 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 ოპ. აა, დადგა სამპორბალზე თუ არა? ახლა ეს ხო იცი და თუ არ ჩაძახე ხომ ახლა არ გაჩერდება. რა დროსაც ვერ იღებ ისეთი ტალახი. მე არ შემასწორ, ხო არ გავიწიე. მე მგონი ცოტა გაიწიე ჯობია. მოიყარე! მედე ბაჟა მედე! კიბარი ახვედი всё, საღოლ, საღოლ. გამარჯვებული ხარ, всё. ყველაზე მაღლა შენ ამოხვედი. გამარჯობა. მოხვედი? ლუდი დამაკლდა და გაგეციე. აა, მაგაზე მოდიოდი? მე ზემოთ ვდგავარ. ჩავრჩი? ხო. აბა ვნახე. კი, ეგ არის. მოსული ხარ. აბა ცოტა აიღე. მიდი, მიდი, მიდი. პირიქით. იქით აიღე. კაი ბეჟო გააჩერე ამ ჩავაბათ. მოდი გურო, მოდი. რამაზე ჯერ იქნება? სვეჟი. გაგიმარჯოთ, ძმებო, გაგიმარჯოთ. არაფერზე დარდობს ახლა, არაფერზე ღელა ეს. ბეჟო. ხო. მე დამსვი რა ძმაო. ბიჭებო, ნანა ითხოვს, რომ ერთხელო მე ვცდიო რა, ამოსვლასო რა. დამსვი დამიჯერე გავივლი რა. მიდი მან! კაი, მიდი. ბაზარი არა. ოღონდ მე გადავალ მანქანიდან. კაი. ბავშვთაც გადავიყვა, რა თქმა უნდა. კაი, და მე ვცდი ერთს. ხო, მარტო. ვაჩე, გადაყვები ბეჟოს? და მე გავიარო. გადაბელტინეს რო. კუმბარა? კუმბარა ალბათ. აქ კრესტავი. წინა ხიდი აღარა. ა კარდანი შეიძლება? კარდანი. კიდე ტალახიანი ვარ, ხო? ფორდმა დაგხვრიტა. იმენა დაგხვრიტა. ბეჟოს ხო? ისევ ხო? აი აქ ნახე, ნახე, აი ნახე. აბა. ხო მეც დამაგდო. არა უშავს. მთავარია შიგნით არა, არ გდია. სადღაც აი აქ ვგრძნობ ტალახებს. გადავალ და. რა ვქნა შევეჩვიო უკვე. ფორდ დაუზიანდა კარდანი და ცალი ხიდზე დარჩა. ახლა კარდანი აქვს მოსახსნელი, რომ მზეობაში ხელი არ შეუშალოს. ნუ რო წავიდე უკან, თუ რა ვქნა? ერთს ვცდით რა თუ არა და მერე წადიე. მერე გადმოდი შენ. ერთსაც ვცდით და მერე შენ ცადე. მერე სახლში წავიდეთ. გურო ხო არ გინდა გამოაბა და ამოხვიდე ჯალათი? ათამაშე რული ათამაშე. ნახე რას გავს. მოდი, მოდი. გადუდღნული. მოდი, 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 არაფერი, მოდი. არა ჯერ არა. საჭე გაასწორე გურო. აი ეგრე წადი. წამოდი, წამოდი. საჭე გაგესწორებინა, წამოდი. აია. ინერცია მიეცი ცოტა. აუ არ შემოახტეს, რაცია დავწავ რა. მამუკ ისა ბეჯო გაჩწი მანქანა. გამოიგლისა ძმა, უნდა გაასუფთავებინო. ოღონ ჩვენ არ გაგვასუფთავთ თან. გეტყვი მამუკ რო წამოხვიდე, როცა გეტყვი. მამუკ წამოდი. შენზე ამბობენ? გაგეფრთხილებინეთ წამომეღო. წამოიღე გოგო? არა ხო და გაგეფრთხილებინეთ რა. ოღონდ მაგამ ვერ ვაკეთებთ ჩემო ლაბაზო მაგას ჩვენ. ვიც ვერ ვაკეთებ. ოფროუდზე ერთი მკვანი. ისე უნდა ჩავაგდო მანქანაში, ვაიმე, უნდა ჩავაგდო მანქანაში. ჩემი პლავკა რომ მოქცე არ წავა? ისე ზედაც და ქვედაც გამომივიდოდა შენი პლავკა. ზედა არა მაქვს, მაგრამ ქვედა მაქვს პლავკა და მოგცემ. ზევით რა უკრა? ზევით არ ვიცი, შენ მოიფიქრე. მაგარი გიჟები ხართ თქვენც. კარგია, კარგია. კარგია, კარგია, კარგია. ხედავ, სიჩქარეებზე მირთავს, თუ ვერ ვიგრძნობ, ხო? გადაგხდა რო ანელებს მანქანას, ჩავარდნები რო აქვს, მაგ თავს სიჩქარეში რა. დაბრკოლების დროს ეგ არის ძალიან დიდი პრობლემა. ამიტომ ჯობია იმ კონკრეტული მანქანისთვის, იმ კონკრეტული მანქანისთვის, რომელიც სიჩქარეც ოპტიმალურია, იმ დროს ხო იცის პატრონმა. იმ სიჩქარეზე იარო. პირებ. და თავს ვარიდებ. გამყვები უკან? კი, მოვდივართ ყველა. მოვდივართ, მოვდივართ. შევედით, აღმართი იწყება 2 კილომეტრია. მიდი გურო. კიდევ სცადეთ. მაგარ კედელს ამტვრევ რო იცოდე. ავედი ახლა რა, თავიდან გავჯერი და მერე ავედი და ეხლა რაღაცა ისე ბუსკაობს. აი გამიგეთ ერთი ქალები დაინახე რა. გართულებულია წვიმის მერე. დავინახეთ კი არა დაფიქსირებულია ძმა. დედა, ვერ გადავალთ. მეორე სართულზე ვართ, დედა. მიდი ჩახტე. როგორ მეორე სართულზე ვარ, ძმაო? მართლა მეორე სართულზე ვარ, გეფიცები. როგორ ჩახტე, ბეჟო? მეორე სართულ ვერ ჩავალ. გადახდი. მე შინია. გადახდი ბიჭო. ტელეფონს მე მოგაწოდებ მერე. გადახდი. იცი ხო რამ სიმაღლეზე ვარ? არ ვიცი. აი რო დახტები მერე ვნახავ. ექსტრემალურ ამბავში ვარ. წავიდა 1 2 და ვაიმე მე შინია. მაგრად მე შინია ბეჟო. დედა, გაიცი. დედა მაგრად მე შინია რა. გეშინია და გადახდი. ვაუ! დედა! ესე იგი ეხლა გავჩერდით. წავიდნენ დე. უნდა წავიხემსოთ. ცოტა. ცოტა მიდი რომ უკანა მხარე რო ჩავა მერე გააჩერებ. კი. ხო და მერე გავაგრძელებთ გზას სალომეს მთისკენ. ვაჩე, იდექი მანდე. მე სარკეში ვეღარ მოგადევნით, ამოხვედით იმაზე. აბა რა უკვე. აბა ქეთა. რა გინდა რა? რა ქვია ამ ადგილას ახლა? არ ვიცი, სად ვართ? ნახე რა ლამაზია რა. სალომეს მთაზე ავდივართ ეხლა აქ. ბიჭო, მართლა რა ლამაზია შეხედე რა. მოვატაროთ ერთი კადრი, ხო გიგა? უფ. ალპურში ხო ავდივართ ბეჯო? კი, ავალ ძევით. ქვემოთ კონისკენ ის. გამოვიდა? ეს არის პროსტა დამჯერი, რომ დავაწყე და გადავ. ყველაფერი გამოვა შენთან ერთად, ბეჯო. <laughs> მადლობა. მერე არ გავიჯერა? აბა ტალახები გაიყრევინეთ? ხმაშიც კი მისვია, უკვე აღარ მაინტერესებს ბეჯო. არა, სუფთად გამოიყურებით მაინც. ძალიან. მაინც. ჩვენ საქართველოს გაუმარჯოს. გაუმარჯოს. აი ამ სილამაზეებს. ვისაც უყვარს. ვინც არ უთერთობა. ხო და ახალ სადღერძელოს ამბობს რა. თქვენ რომ არა, მე ხო აი აქ არასოდეს არ მოვიდოდი. აქ როგორ უნდა? აუ, არ მჯერა. არასოდეს. ხო, ვერ მოვხვდებოდი ვერასოდეს. ხო და მადლობა რა. დედა, მთაზე მოვედი? ო, ნახე დედა. ეხლა ვართ რა. კიდე უფრო მაღლა უნდა ავიდე. ხო. ყველაზე მაღალ მთაზე უნდა ავიდე და იქიდან ყველაფერი ჩანს. 2850 59 მეტროზე უნდა ავიდე. 2250. 2200 არა. 200 არა. 800 1859. 1800, 1800. 1800 არეულობაში მე. 1859 მეტრია ზუსტად. გავზომათ მაგას. რა ოსმალში არის ეგ ციფრი დატანილი. ვისკია. ნახავთ რა დაუშვი კიდე. დაუშვი ძე ოჩკების ვისკი რა გენაღვლებათ ახლა მიდის ლიწინით. ხალხო, ჩვენს ოჯახს გაუმარჯოს, აი აქ ვინც ვართ და ვინც არ არიან, იმათაც გაუმარჯოთ. მთელი გულით რო აქ არიან ჩვენი. რო უნდოდათ და რო ვერ წამოვიდნენ. ხო. ერთი ძალიან კაი ფრაზა თქვით თქვენ, სარკე რისთვის გვაქვსო? ჩემი შვილი დღემდე მაგას იძახის. რისთვის გვაქვსო სარკეო? უკან რომ დავინახოთ ვინმეს რამე ხომ არ უჭირს ჩვენს მეგობარს, ხო? კი ბატონო, აუცილებლად. აი ამ ოჯახს გაუმარჯოს. გაიხარე, გაიხარე. როგორ უნდა? ბეჟო, აი იქ შეხედე როგორ ავა? უნდა ავიდეს. აქ ხო არ დარჩე? კარავი აქვს ვინმეს? და მერე მომაკითხეთ ხო აქ? გული საიდაა? მარჯვნივ დაადგინე. ჩვენ დასაწყისია და მერე უკვე დასაწყისია. მერე უკეთესებია. დედა, კარავი მჭირდება. დედა გიღებ. ავიდა, ავიდა, ავიდა. დედა გიღებ. საღოლ, საღოლ! ავიდა? ცოტა გადარჩა. ნუ ცოტა, ავა, ავა. ბუქსირით არ ჯობია რომ წავიყვანოთ. ვინ წაიბუქსირებს? ვი მართლა ნისანს ვინ წაიღებს თო. ხეებით და ნელა ლებიოდკით ავწიოთ რა. შენ რას იტყვი ქეთო? იზავს, შეძლებს. აქედან უნდა ახვიდე და გადაძვრე იქით? ხო. აქედან მაღალი პირველია და იქედან მეორეა. კაი, მიდი აბა. ხო და აი აქედან ვცდი, ეხლა ასე მირჩევია. ბეჟო რა? ჰა? ხო არ ღადაობ რა მოიგონე. ისეც მეშინია აქ. ხო არ ღადაობ, რა ვიცი, ვეროსავით დამემართა. იმის მანქანიდან რო ჩამოვარ და ეხა წინა ტრეკი. გვაქვს ეგ კადრებიც. ხო არა? ესე დამემართა ლამეს. კაი, ეხა იქიდან გადავძრე. არ მუშაობს. მუშაობს. აი ხა ამდენ წვალებას არ ჯობდა იქიდან ამოსულიყავი. ძალიან მაღალია ბიჭო. პაიჭაძეებზე რო დგახარ ძმაო და თანაც ასეთზე დგახარ ეხა ბოდიში.